გუგა სალაშქალბატონო, გამარჯობათ. ინებეთ, მომილოცავთ. დღეს ვამარტია და უნდა შეგაძლოთ. ხომ არ გეხნებოდათ რაიმე სურვილები ჩვენი მსმენელებისათვის? თხოვთ. სურვილები როგორ არ? სათქმელი ალბათ ძალიან ბევრქანსა. რაც შეეხება რვამარტს, ირადად მე ამ დღეს ყოველთვის უსიამოვნო შეგრძნება მაქვს. გმადლობთ, ხალბატონო. მამაკაცებისათვის ქალების მიმართ დამოკიდებულება ყოველთვის სარვამარტო უნდა იყოს. გმადლობთ, ხალბატონო. არა, მადლობთ. მე ჯერ არ დამთავრებია. ძვირფასო მამაკაცებო, როცა შეხედა თქვენი მეუღლის და აღლის და დანაოჭებულ სახეს, ნუ დაგავიწყდებათ, რომ ეს ის გოგონაა, რომლისათვისაც თქვენ წინა დღამეები გითენებიათ, ზოგს ლექსებიც გიწერიათ. იქნებ უნიჭოთ, მაგრამ გულწრდელად და ზოგჯერ ღამით გიტირიათ კიდეთ. სიცოცხლის გახანგრძლივების პრობლემებზე დრო მუშაობ. სიყვარულის გახანგრძლივებაზედაც იზრუნეთ ცოტა, თორემ უსიყვარულო ხომ გახსო? უსიყვარულოდ არ არსებობს არც სილამაზე, არც უკვდავება არ არსებობს უსიყვარულოდ. ყოველი ჩვენგანი, ყოველი ადამიანი, რომ ფიქრობდეს სწორედ იმ მიზეზებზე, რომელიც